გამარჯობა, მე და ნებო. რამდენიმე საინტერესო და ნარის გასალესად და გაგიზიარებთ. ამ მოდელით დავიწყოთ. Interblades ფაქტორი. ასეთი კაი ნამუშევარი არის, თუმცა რეპლიკა არის. რეპლიკებზე მე ცალკე ვიდეოს ჩავწერე, კაი მოდელს შევარჩემ რავი ზვირფასთანას და იმის ასევე ზვირადღირებულ რეპლიკას რამის ვნახავ რა და მე მინდა რომ რამდენიმე წუთ დავუთმო ამას, ფიქრობ საჭირო არის და პოპულარული ხდება უფრო დანები, ფიქრობ იზრდება ნელა ეს კულტურა და ჩემს გამოცდილებასაც მინდა რომ გაგიზიაროთ და ჩემი ხედვა მაგაზე. დანარჩენი ესეც რეპლიკა როგორც თქვით, თუმცა ძალიან საინტერესო მოდელი არის, არ მქონია მე შეხება. Winter Blades Factor. აი ესეთი როგორც ატყობ, ძალიან განსხვავებული მექანიკა აქვს, განსხვავებული ხმები აქვს. თვითონ დანაც განსხვავებული არის, მაგნიტებზე მუშაობს. მაგნიტი არის, მაგნიტი იკრავს, ეს მაგნიტებზე არის. და მაგიტომაც არის ის, რომ ეს ძალიან განსხვავებულად მუშაობს, ძალიან საინტერესო დანა არის. ფიქრობ, ორიგინალი საინტერესო იქნება და შეიძლება რაღაცა მივაქციო ყურადღება და რამენაირად შემოვიტანო, იმიტომ რომ დამაინტერესა ამ დანამ. მოკლედ, ესეთი საინტერესო დანა არის, დანების მოყვარულებს, ენთუზიასტებს ფიქრობ ძალიან მოეწონებათ. აი ეს IM-ის დაჭერით მაგნიტის ათავისუფლებს და უკვე თავის ინერციით იხსნება და იქაც მაგნიტი იჭერს უკვე. არა, ძალიან კარგი არის. და კაი მოფიქრება არის და ყოჩახ. მოკლედ გალესვით ეს მარტივად გაილესება. ამაზე მე დროს აღარ დაგართმევთ და გადავლესავ და მე გავატანთ. დანარჩენი მთავარი გმირი ალბათ ამ ვიდეოსი ეს უკვე ძალიან ძვირფასი დანა არის. Prince Customs არის, ამერიკელები არიან, Houston-ში აქვთ საწარმო, პატარა საწარმო არის, მასიური წარმოება არ არის, ძალიან მცირე რაოდენობით აკეთებენ დანებს და ნუ custom კატეგორიაში გადის და ექსკლუზივ კატეგორიაში, რომ ექსკლუზივი არის მათი დანები. საქართველოში არ შემხვდრია მე მათ დანები, პირველი არის ეს, რაც მე მაქვს შეხება მათთან და სიმართლე გითხრათ ძალიან დადებითი შეფასება და ემოცია დაიმსახურა ჩემი მხრიდან. მოდელი არის თუ ვინმე ერკვევით ესე მითოლოგიებში და ტერმინოლოგიებში ჩამისწორეთ პატარა რაც მოვიძიე. Protein ქვია მოდელს, მომდინარეობს როგორც წავიგითხე Proteus ბერძნული მითოლოგიიდან და ის ერთი ბერძნული მითოლოგიის იყო ის, რომ აი ესე ფორმას იცვლიდა, სახეობებს იცვლიდა და ასე შემდეგ და მაგით გამოირჩეოდა ის ერთი და დღესდღეობითაც ის ტერმინი მაგას ნიშნავს და აი ესეთი სახელი შეურჩიეს და იდეაში აი ეს ტარის ვიზუალი კი ტოვებს ეგეთ შთაბეჭდილებას. ტიმასკუსი არის, ძვირფასი მასალა არის, აი ესეთ ლამაზ და ულამაზეს ფერებში არის. აი ულამაზესი დანა არის. კლიპსაც იგივე ტარით არის გაკეთებული, იგივე მასალით. დანარჩენი პირსაც შეეხება. ხო, ნუ მათი იდეოლოგია არის ის, რომ ყველაფერთან ერთად, ხარისხთან ერთად ერგონომიკაც იყოს, ხარისხიც იყოს, დიზაინიც იყოს, ყველაფერი მაქსიმალურად იყოს შერწყმული და თქვათ გადახრილი არ იყოს რომელიმესკენ და ეს ბალანსი მაქსიმალურად იყოს დაცული და ფიქრობ, რომ ძალიან კარგად გამოვიდოთ ეგ დანა დიზაინშიც, რომ ძალიან ლამაზი არის, ძალიან კარგი ინსტრუმენტიც არის, ერგონომიულადაც ძალიან კარგი არის. მოკლედ ცალსახად კაი შეფასება აქვს ჩემი მხრიდან. აი ესეთი გადაწყვეტილება აქვს მიღებული დიზაინიდან, ხედავთ როგორი სხივები ვით არის ანის პირზე, აი აქედან იწყება ეს სხივები და აი ესე ქთალად მიუყვება, აი აქაც ქთალად მიუყვება თვითონ დანის პირს და დანის პირთან ზემოთ სქელდება უკვე დაყვანის სისქე და ნალესიც აი ესეთი ლამაზი გამოდის. ეხლა ეს რამდენად პრაქტიკული არის ყოველდღურობაში, ეგ ცალკე საკითხი არის, თუმცა პლუსებიც ექნება, მინუსებიც ექნება, თუმცა გასალესად ძალიან საინტერესო არის და ფიქრობ, რომ ულამაზესი გამოვა ეს დანა. კომპლეტ ძალიან ძალიან კაი დანა, გახსნის ემოციით რაღაც რუზველტს მახსენებს. აი რუზველტიც ძალიან აი ესე რაღაც ძალიან სასიამოვნო და მარტივად იხსნებოდა ხოლმე. არა, ძალიან კაი დანა არის, ხელში ძალიან კარგად ჩდება, პირით საკმარისი არის. მოკლედ ყურადღება მიაქციეთ ამ ბრენდსაც, ჩემი რჩევა იქნება. სხვა ესეც ძალიან მომწონს, რომ არანაირი წარწერა არ აქვს, აი არ არის საჭირო რა ეს აქ, რომ გამოვაჭენებენ ხოლმე დიდად რაღაცა წარწერებს და ლოგოებს და რაღაცებს. აი ეს მინიმალიზმიც ძალიან კარგი არის. ერთადერთი აი ქა გვაქვს Prince Customs-ის ლოგო, ეს უსასრულობის ნიშანი და შიგნით გვაქვს წარწერები. არ ვიცი ვიდეოში რამდენად გამოჩნდება, აქაც წერია
ნომერი 137 და დამზადების თარიღი არის 09/24. ანუ ახალი დამზადებული არის. შემდეგ აკაცერია Prince Custom და მოდელიც, მოკი, მოდელიც შიგნით აწერია, მოკლედ. ყველაფერი არის შიგნით ჩამალული და აი ესეთი ულამაზესი დანა გააკეთეს. კეთილი. ნალეს რაც შეეხება, სტანდარტული ქარხნული ნალესი გვაქვს, ხედავთ. აი როგორი არის, სავარაუდოდ, არ ვიცი, გრინდერზე ალბათ გადალესილი. ამა ერთი. ხო, ნუ გრინდერს გავს. ჯერ უხეშად, მერე პირი ცოტათი ჩამოპრიალებული, რომ სიბასრი აიღოთ. ნუ სტანდარტული ქარხნული ლესვა არის. ალბათ ერთი ფუცელზეც ნახოთ. ნუ სიბასრი რა თქმა უნდა ექნება, მაგრამ ну сибасре გადამწყვეტი არ არის, თავარი არის აი აქ ვიზუალი შევმატოთ, რომ დანა ძალიან გავალამაზოთ და ჩემი აზრით ძალიან მოუხდება ჩვენი ლესვა აი ამ დანას და საერთოდ სხვანაირი გახდება. აქ სიბასრეთაც არ ვიხემძღვანელებ, ვიხემძღვანელებ იმით, რომ მხოლოდ და მხოლოდ ვიზუალში გამოვიდეს ლამაზი. სამუშაო სიბასრე სხვა არის, ვიზუალისთვის შეიძლება უფრო ლამაზი იყოს, მაგრამ სამუშაო სიბასრე და ჭრილთვისება ნაკლები ქონეს რა და როგორც თქვი, ვიზუალით ვიხემძღვანელებ. კეთილი, გავლესოთ და მე გავაგრძელოთ. გადაილესა Prince Custom-ი, რამდენიმე საათი დამჭირდა. ნუ გადამულად არ მიმუშავია, ხან მომხმარებელი იყო მოსული, ხან სხვა საქმე გამომიშთა. ნუ ყოველ შემთხვევაში დავამთავრე და აი ესეთი გამოგვივიდა. ნუ არ ვიცი, რამდენად კარგად გამოჩნდება. თუმცა ძალიან ლამაზი არის და ჩემ აზრით ამ შესანიშნავდა ლამაზ დანას. კიდევ ერთი პატარა დეტალი დავუმატეთ და ცოტათი უფრო გავალამაზებთ კიდევ. მგონი ჩანს ცოტათი ფერები ლამაზად არის. ო, ნუ ეს პატარა დონატი არის. კეთილი, სიბასრეს რაც შეეხება, სტანდარტული თმის ტესტი სინჯოთ. აი ძალიან მარტივად გადაჭრა. კეთილი მეგობრებო, სულ ეგ არის. მადლობა ყურადღებისათვის და მადლობა მომხმარებლებსაც და ხელოსნებსაც, რომ კონებიურებენ ასეთი დანებით. მომავალ შეხვედრამდე.